უყურედით ჩვენს ძმებთან. დღეს ვიკრიბებით არა ოხროვობისთვის, არამედ მიზანშისროლისთვის. ვერო აქ არის, ყალიბეგა აქ არის. თოფიარაღი გაშლილია. ეს აქ ყოფილა, როგორ ახარ? მანქანა აქ იყო და მე არ ვიქნებოდი. ჩემო ძმაკაცო, ძაღლი სად არის? არ წამომიყვანია. ეგ რა ქენი ბიჭო? რა. ძაღლი როგორ არ წამოიყვანე? სულ წავიდა ხელიდან ეს ბავშვი. რა ხდება აბა ვისვრით არ ვისვრით? 1000 გამოუცდელი მსროლელი არის. მერე? ვიღაცა რეკავს და მერე ხო, ეგეც მართალია. მოიცა დღეს რისთვის შევიკრიბეთ? დღეს. რა მე მგონი საჭმელად მე. საჭმელად? შენ საჭმელად. მე სასროლად. შენ არ იცი. სროლა შენ არ იცი და. შენ არ იცი სროლა, იმიტომ ხარ საჭმელად მოსული. აი, ჩვენ ჯერჯერობით ორი კაცი ვართ სასროლად. ნიკუშ. საბრძოლო მზადყოფნაში ხარ? დავსტაბილურდები და ვნახოთ. ბიჭ, მე დამეღალა ხელი და თვალი არ დაგეღალა? თვალი არა, მე დადის. რა შორია. მე რა რო დადის? მაქსიმალურ შენაგლიჯო, მიდი. რომელზე გინდოდა? რამდენი უნდა ესროლო? ხუთი ესროლე შეამოწმე დაჯგუფება. აი. მოხვდა, ვიცი, ხედავ. კი. პროსტა ვერ ჩამოვაგდე. რას ესვრი კაცი? რომელს? აი ბანკას, მარჯვენა ბანკა რომელიც არის. აა, სამიზნეს არ ესვრი? რომელ კლასში? ელა მიდი შენ მასწავლებელი იქნებ. აბა ბა. არა, წინ არ წინ არ დადგე, წინ არ დადგე. აუ, ვერ ვძიო რა. მაშ დაგე. მას ადექი. ამის შეცვლა მინდა. ვერ. ეს რო გავწიოთ წინ. ეგ ზავხოს. მოდი, ცოტათი წინ გავწიოთ. მიზნას გამაკყავ მე გამომიჩნია. არა, მაღლა ისვრის ძმა, შენ არ გადადყო. შენ არ გადადყო, მაგრამ ვეროს მანქანას დაეცემა. ვეროს მანქანას ვერ დაეცემა. აი სროულობს ეხლა ნიკოლოზი. სროულობს არა, ისე ქართულად. სროულობს, სროულობს. სროლობს. სროლავს. 40 მეტრი ალბათ. არა 50. აჰა. მოკლედ ტყვიას ტყვიაში აჯას, აპასნი კაცია. დაგეხმარო? პატარა ტყვიაა, მოხა. დაგეხმარო. გავფლითე შუაზე, ხედავთ? კი. აი ამ სუნზე ვგიჟდები რა. ტენთის იცი რა სუნზე. მინდა რა ქვია. კიდე. ბიჭებო, ეხლა მე მინდა სად გავარტყი, რომ მიზანი გავასწორო რა. რომ მივიდე თქვენის ამას ნებაზე. მიზანი აქვს შესანიშნავი. და ისიც ჩვენი მამუკა. ეხლა ეს გონია იღებს? ჩემ ტელეფონითაა. უი, იღებს ეს ოხერი, მოსწავლია. ეს ბანკები დაცხრილულია. უბრალოდ კი, არ ჩამოვარდა, ეს ჩამოვარდა, იმიტომ რომ არ იდო მყარად. აბა რა შვები შენ? კოლიმატორი გაქვს? იარაღი როგორ გახსნას ის არ იცის რა. არაფერი მაქვს. ძალიან კარგი. ვუძებნო ჯერ კოკაკოლის რამდენი ბანკას. არის ამაში 15? ხო, შენ ხო 15. მინდა ერთი თვალი უნდა დამიხვიტო. შენ. მოდი. ის არა გაქვს? ასაკრავის. კუტუზოვის? კუტუ. კუტუზოვის. ეს იდაყვი ჩამოდი ამაზე. მიიწიე წინ რა ეგრე, ოჩხ. ეს მიიდე და ეხა ბინოკლში რამეს ხედავ? ვეძო წითელს ერთ წამი. და თვითონ ბინოკლში ჩანს? მოიცადეთ. ვაიმე ამით მეკავდა. მოუჭირე ხო და მაგიტო ნელ-ნელა იმას. ანუ კუნთი არ დაჭიმო და თავისუფლად გეჭიროს. იარაღი არსად არ წავა, მხარზე თუ გაქვს მიდებული. მოდი ჯობია. ოჩა! ოპა! პირველივე გასროლა. მართლა? დაინახე რა მაგრა გასკდა? მიდი მეორე. Yes! დავაი მეორე. აბა მიდი, რომელ ბანკას ესვრი? მარც წითელს? ეხა ისევ ხესთან რო დგას. აა, მიდი, კადრში მაქვს. მე ქვედას ვესვრი, აგე მარცხენას პატარას, აბა სად მოხვდება. ცოტა წინ შეგიძლია ხელი მე მოკვიდე აი ეს და ოდნავ დაგიმსუბუქებ. რა ვიცი მე სად წავიდა. არ უთქვამს, არ დაუბარებია. აბა მიდი ერთი შენ დააკვირდი რა. კი ხარ ბუციანი ვერო, მაგრამ რაღაცას დაინახავ. ოჩა. ოჩა. მიდი ეხლა შემდეგი ბანკები. რა ისენი? რაღაცა კარგი მოწაფეა. მამუკამ გაისროლა და შეხედეთ, ცარიელი გილზა მოხვდა ბეჟოს ყურში. მივიდა მიზანში. შეხედეთ. მიდი ბანკებს დავუშვი. ბიჭო, ბანკებს დავუშვი. მე კალიბრიანს ესვრის და. დაშალა ხალხი, ნადირი, პრინველი, არაფერი აღარ დაფრინავს. სად არის მოხვედრილი? და სად მოხვედრილი? ჩემი სად მოხვედრილი? გაფრინდა, ვეღარ შევამოწმე. აი მარცხენა ზემოთ ლურჯ გარე ლურჯ აი აბა კრუბი ერთ რო არის. ლაზერით. და მარცხნივ წაიღო? არა. აბა. მაღლა არის, თორე მარჯვენა მარცხენა ზუსტად არის. აჰა. მიდი აბა. სად გავარდა? არა, გაგექცა ნულა. გამექცა, მერე გამექცა. ეს ეშვება. მიდი აბა. არა, მაგარია მერე, მოდი. მოდი, ნუ გეშინია, მოდი. გაარტყა ლაზერში? არა, ლაზერში ვერ გაარტყა. და სად ხვდება ვაფშე ვერ ხვდები? რეებით არის ის მოსული შეხვედრა. რაღაცა მოძვრა. ნახა თუ ეშლება იარაღი და ჩემზე გადაოს ბიჭო. ერთი წამით ამას კი წარმოგიდგენთ. ვის აქვს ლაზერი? მამუკას. ეგ სათამაშო გეკო. ეგ ის არის? იქ რო ვისროდით ტბაზე? აჰა. გამოვიდა მწყობრიდან იარაღი, ვერ? არა, იარაღი არ გამოსულა. შენ გამოხვედი? კოლიმატორს მოძვრა. პლასმას. აჰა. შენ სტოიკა არ გინდა უკან რო არ მოქცე სადაჩა რო არ დაგაგდოს. აი ეხა წინა თუ არ შეხედე რა. როგორი სტროგია. როგორი მკაცრია კიდე და ეშალა. აი ეხა მაგახეთ რა. არ გაჭმევს. 23 წინა 91 დღეს დღეს დავრჩი მშიერი. ვინ მოვიდა? სად არის ვინ ამოვიდა? ბიჭო რა? რა მურტალი ხმა აქვს და ომში სულ ეს ხმები რომ მისმის. მოიცა მიდი. იგუშ, მერე აწი ეგ პრიბორი რა ზემოთ. დავიწყეთ? აი აქედან იქ თეთრ მანქანას ავიღებ. არა, ძალიან შორია. დავიწყეთ? ჭამასმა დიდად შესარგე. აქედან ეგ თეთრ მანქანას ავიღებ, ხო? ზუმი ვერ იღებს და ამას უნდა რომ ავიღო. ეგრე არა ბიჭო, ეგრე არა. ჩვენი ძმა, ჩვენი გიოც მოვიდა თავისი ახალი რუბიკონჩიკით. მუსიე ჟორჟი! მიწის გზას გამოყევი გიო. არა მიშავს, ვაჟკაცი, მოდი. ხო, ეგრე. გამარჯობა, გამარჯობა. ვაგიზმობ და ვარ. იას ამიზნე მაქვს. მამუკა გინზა გამოვარდა და ბეჟოს და. რაღაცა ვერ ვხედავ აქედან რას ხვდება რა. ვერა რას დაინახავ. მოხდა. დაკეტე ის თუ აღარ ისვრი, ვერახმენ წელი ჩაკეტე, ხო. всё. ხო, ჩემთვის არის ძალიან ისა რა. არა, არა დროს არ იზიდავდა ხოლმე დიდად. ცოტა ხანი იარე ინტენსიურად ჩვენთან და მიგიზიდავს. იმედჩემი ხო? კი. ბიჭო, რამდენი ხანია რაც ჩამოვიდა? გვემატება ხალხი, გიო მოვიდა აბულაძე. იქით მოვიდა ნინა. ამას თეთრი მანქანა არ ყავდა. აზი ხარ ამ თვრალი იყავი რომ თეთრად გეჩვენებოდა იმ დღეს? ვრანგლერებმა დამჭაგრა. როგორ გაუხარდა ნახე პირველი გარბის. პირველი გარბის Toyota-ს არავის არ ჩახუტებია ესე ძმა. ვინც მოვიდა. შორიდან ხო? მივიდა ეგრევე გადაეფსკნა Toyota-ს პატრონს აი რა. მე მახსოვს რომ ამას რა სექტანტი ხარ ვინა ხარ შენ ბიჭო. აბა რაღაცა გადავწყვიტეთ მეთქი ვისროლოთ საღამოს ხო და ქეშე ვიკრიბეთ ყველანი მგონია რა. კი, მშვენიერი იყო. ბიჭო რა ვახარ? რა ვახარ? კარგად, შეიძლება ნიჩივო, ნიჩივო. ა? გიხდება, გიხდება. კი, მოვიდნენ. ორი ოჯახობა მოვიდა. ოჯახობა მოვედით. და მოუდექი ერთი ამას ისე რომ იარაღი ჩვენ არ გაგვარტყან. შავერ და შვიდებს სალამი. ბარო, ბარო. ბარო, როგორ ახართ? აქცივად? ე. კიდე ესე? შენ ვარ. ეს არის კაი სროლა ვიცი. მოიტანე ნახე რას გავს. რას გავს? მოიტანე და შეშინებულია პროსტა. გაზდის წყალი ბიჭო, გაზდის. გაზდის, გაზდის. ჩამოვედე კუყვი, მოდი აქ, კარგად არის მოხვედრილი. საღოლ, საღოლ. ეხა ნიკოშ. ნინა არა, გაქნეულზე არა, ეხა შენ დაყენებულზე უნდა. დავიდა. აი ბუჩქზე ზემოდან რო ჩამოვარდა. ფორმაშია. მე უგდებ, მაგრამ ჰა, ანუ მიდის არა. პირი გააღე. გითხარ პირი გააღე თქო. განახე თავის გატენილია. წინ წინ გადაიხარე, აი ესე დაკეტე, წინ. შენი თეორეტიკოსი. 1 2 და 3 წავიდა. არა, წინ გადაიხარე, ესე ხო გაგე? და გაიქეცი. ოკეი, გავიგე. აი ეგ. როგორ კარგად გამოგდეს ეგ? აი ეს ბალიში, ნუ ის შედო უკვე. აი ეს ბალიში. შედო. შენ ნელა მოვჭირ. სად კაცს უნდა მიდი, მიდი ერთი კიდე. კიდე? ჩაკეტე. წადი ეხა ნახე. შენ ხედე როგორ თავშენახული კაცია, რეებით დადის ნახე. თიხის ჭურჭელი. აუ რა იყო? მე დამარეცხინებს მერე ყველაფერს, აი. ხუმრობდა, შენ ხუმრობ. და მართლა იზავს. შენ ხუმრობ და მართლა იზავს, მართლა იზავს. აი ვისაც რა უნდა იმას ხედავს რა. მე მაგალითად კონიაკი დავინახე ეგ. ეს კონიაკი არის? კი, შენ ფეირი დაინახე, ხო სად ხედავ? დაინახე? აი, ნახე, ნინამ რა დაინახა. რა? აგე? დანა. მათ შეტე? ხო, ნინამ დაინახა. ხო, იმიტომ რომ რამე ფსიქოლოგიურ ტესტს ატარებ. შუა საუკუნეებში მაგით ირბენდა ეგ. მაშინ რო დაბადებულიყო. ფიცლოვანი ქალი. ბოდიში. ბეჟო. ხო. შენგან განსხვავებით ტყვია ტყვიას ჩავაჯინე. საზოგადოებას ვერ ვეუბნებით რაშია საქმე. რაო? პისტოლეტი თვითონ პისტოლეტი ვინ გადააგდო მერე ვინ ისროლა? ვინ? რა ვიცი ის კგბ-ჩნიკი რო არის, კკბ-ჩნიკი ერთი. ვიზე ლაპარაკობ? არ ვიცი. არსაც დავას არ იცის. კოლმეურნეობის თავმჯდომარე. კოლმეურნეობის თავმჯდომარე. რახ მიაყოლა ყველა გამაზა და მერე არეული აქვს ამას რაღაცა. იღებ, ბეჟო, იღებ. კი. ნახე, ამას აქვს ავტომატური რეჟიმი რა. ნახე. იგივენაირად ნახე ეს ჩამოწეულია. რას აკეთებ? რას რა ქენი? კარგი იყო? მოიცა ვერ დავინახეთ. რაღაცა კურდღლის მსგავსი რაღაცა იყო. გვერდზე უნდა გადავარდნილიყავი მაგ. რა ქენი ძმობას გაფიცე? ასე გადავარა ფეხი. ფეხი როგორ? ჩავატაროთ ბაჭია ორი? მიდი ბაჭია ორი ჩავატაროთ. ოდიდო. მიაყოლე კიდე მიაყოლე. ნიკა ფეხი. ე გადავარდი ეხლა გადავარდი. მომისმინე პირველი რომელს ისვრის ეს? ზედას თუ ქვედას? მაგას გადასაყენებელი აქვს. ძალიან მაგარი თოფი. ძალიან მაგარი თოფი გაქვს, იმენა. ლათოფია, ლათოფი. ცილინდრს მიაქვს ნახე სად. მიდი, მიდი, ეს აგე, აგე, აგე. რატო არ ვარდები გვერდზე? მერე ბოლოს. მიდი ბეჟო ერთი. აბა შენც ქენი ბეჟო მას რიკი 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 რიკი. ორია სულ და არ მყოფნის. მიაყოლე. დავით მოდი. ვითომ ვერა. რა ვერა, რა დაინახე ეხა ვერა თუ არა. არა, აბა გავარტყი რო. იმას მოხვდა ფანერას. შენ შემთხვევაშიც ეგრე იყო ბეჟო. კი, ფანერას მოხვდა. ნამდვილად. გავარტყი. კიდე კაი ჩაკეტილი იყო. თან უწყვეტად გავარტყი. გურო, განგსტერულად ისვრი რა ქვევიდან. ლაზერით დავტესტე რა, ეს გავასწორე თუ არა ზუსტად რა. მე მგონი ზუსტად არეულია. მიდე. მოიცა. მოიცა. აუ, ნიკოს რა უნდა გავაკეთო? ეს რაცი არის მოხეტიალე. ხო. ანუ მოხეტიალე არის ესე ჩვენერად ოფროუდერი და ესე ოფროუდებში დადის ხოლმე რა. გავა ხოლმე შინიდან და ერთ წლის თავზე ბრუნდება მე. როდის დაგიბრუნდა? ანუ ვნახოთ ეხლა როდის დაბრუნდება. ხო და პირველი ბოლოს ერთი წელი იმოგზაურა და ეხლა ვნახოთ. დავიძარით ეხლა პატარა ფანჩატური აქვს ნიკუშას და იქ დავანთებთ ცეცხლს, ცოტა ხანი ვისაუბრებთ კიდევ ცეცხლთან. და იქამდე მისასვლელად პატარა ოფროუდ მარშრუტი მაქვსო, ნიკუშამ გვითხრა და მივდივართ ეგ რა ოფროუდ მარშრუტზე. მათ ეხლა ასფალტით რო არ მივიდეთ, მაინც. ბოდიში ტელეფონი გადაგვიდა, მომივიდა. საკმაოდ სახიფათო გასავლელია თოვლში და ტალახში, იმიტომ რომ ძალიან კიდეზე მიდის და გადასავარდნია ღრმა ხეებში. ეხლა არაფერი. აქაც საკმაოდ სახიფათო გზაა, ძალიან გრძელი, გვერდზე არის გადასავარდნი. თოვლში და ტალახში აქაც საფრთხილოა. ეხლა არაფერი არც აქ. ბიჭებო, ბუაჩიძეს არა აქვს წინა ხიდი. ვერო მოდის შენს უკან ბუაჩიძე? მოდის. პრობლემა ამოვა. მაშინ წავედით. ფრთხილად ამოდით, ეგრევე უნდა შემოუხვიოთ მარცხნივ. ლომებო. ქედზე მივდივართ ფაქტიურად. უკან ვინ იყო? ესეთი ლამაზი ხედია. აქეთ თბილისი ჩანს, პრინციპში აქეთაც იქ არის ლიზის ტბა. წინ არის თბილისი, უკან არის ვერო. კაი თავქეკია ხო იცი შენ. ჩამოვედით ასფალტზე. ცოლის მანქანით რატო დადიხარ? ასწორებს, მუქთას აწვავი. არა, კაცო იმას, რატო უნდა მითხრა, ეგ მამუკა გაშენდა. დავიკარგეთ, გურჯი ჩაირთო? თბილისშიც დავიკარგეთ, გლურჯიძეს რა უთხარი მე? შუა თბილისი დავკარგა ლისზე. შავე დაშვილება ვიცი ცოტა მივყვებით უკან. ერთ ხელში ტელეფონი მიჭირავს, მეორე ხელში რაცია და გამოდის რომ თვითონ დადის ეს მანქანა. სად მივდივართ კაცო, ჰა? მე მეგონა ნიკუშა თბილისში ცხოვრობდა კაცო. სადღაც მოგვიყვანა ნიკუშამ. რომელ რეგიონში ვართ არ ვიცი. მოჩუსტო მანქანები აქ ედგანა. აქ ასე, აჩის ვრანგლერი. უას რუბიკონჩიკი ვრანგლერი. ვრანგლერები დგას ასე ლამაზად და ეს ნახე ეს. ამას რა უნდა აქ? პეჟოს ნადირხვლიკი. ნინაჩკას ლამაზი რუბიკონჩიკი. ნიკუშას ლამაზი რუბიკონი და მამუკას ყველგან მავალი. და ნახევარ საათში დაგიბრუნდა რაცია. რეკორდი გვაჭამეთ, ანუ საჭმელი. რა ხარ? ეგ ხო იცი რა. იქნა შევხვდით როგორ არა. გაუწრებლად კარგად ძალიან და რომელ რეგიონში ვართ ძმა? ეს არის სოფელი აგარაკი იყო. რეგიონი რომელი სამცხე-ჯავახეთია თუ ქვემო ქართლი? ქვემო ქართლი. ქვემო ქართლში ვართ ნიტო სამცხე-ჯავახეთში. თბილისში აღარ ვართ? აბა სად არის თბილისი? აგე თბილისი. აი წინ არის თბილისი. დავიბენე, ვეღარ გავიგე ის აი წამო. გავიდა ფუსფუსი? კაპოტებს ვერ ვჯდებით, თორე? აქეთ ცეცხლი ინთება. ცივი სასმელები არის? აზრი არა ვარ. აქეთ ვერო თავის კულინარიულ რაღაცა ჯადოქრობებს აკეთებს. სანამ თქვენ ჭამთ, ჩვენ აქ ვიყინებით და გიმზადებთ. თქვენ მუშაობთ. ჩვენ ვშრომობთ, როგორც ყოველთვის. მე შენ როგორ ცეცხლი ჭამა თქვენ მაპირა. ჭამეთ და დალიეთ. შენ ის არ ნიკუშ, მაინც არ გვეუბნები რომელ რეგიონში ვართ ძმა. ბიჭო, აი სოფელი აგარაკი, უკვე აწ აგარაკი. სამცხე-ჯავახეთია თუ უფრო იქით? არა? ჰა? შიდა ქართლია? აა, ქვემო ქართლი, ქვემო ქართლი. ქვემო ქართლი. თბილისი მართლა არ არის? თბილისია არა, თბილისში სად არის ასეთი? დაჟე გაგიკვირდება ასეთი ხედები სად არის თბილისში? ვაკეში ვყოფილვარ. ვაკეში ვართ. შენთან ვართ ბრატ? კი, ძმაო, ყავა გინდა მაგარი აქ, მაგარი ყავა ვიდა. რა მამუ, რამდენ რაღაცებს აეხარ და ფარდა. ხო? ბავშვი არ იციდა ზუდ შემოთა ეს ის მიზეზი ხოლმე კაკუნიას. რატომღაც დღეს დაიძინა, ხო? ჯერ არ დაუძინია, მიდის 9 საათზე ელოდება ბავშვი. მე ჩემო დაიძინა. დღეს რატომღაც დაიძინა. მე მოვისმინე რომ ასე რომ შენ რო უფრო უძე წამოსვლა არ გინდა. ბავშვი, ოჯახი, ცოლი, სახლი, ბინა, კანეჩკა პლანეტა რა, ყველაფერს ლიკა ნომერი ჩააწერი რომ გადაამოწმონ ხოლმე. კი არა სულ ლიკა, მუდმივად იმიზეზებს, რომ ცოლი არ მიშვებს. ცოლს ვეხმარები, ბავშვი უჩემოთ არ იძინებს და მე რო სახლში არ ვიყო იქ დაიქცა ქვეყანა და ეგრეა? არ არის ეგრე. არ არის აი დღეს მიდიხარ 9 საათზე ევროპაში რომ მაგრამ არ უშვებს, იმიტომ რომ როცა არის მაშინაც არ ეხმარება. დედა ჩემი გადმოდის. ხო. გაიგე? ანუ არასდროს არ ეხმარება, რეალურად კაბინეტშია, ხართეზოზე. გაიგე რა ხდება? იქ ჩატში რო ჩააგდებს ხოლმე ბავშვის ტირილს და ხელში რომ იჭირავსო და ეგრე არის, ოჯახის კაცი. რაღაცეებს რო დგავს იქ. საქმე არ ჩანს, ზოგადად. სცენებს რო დგავს, თურმე რა ხდება ბიჭო, თურმე რა ხდება? ეს კარგად შეხედე თვალებს შეხედე. რამდენიმე კადრი აქვს აღებული, სხვადასხვა და სხვადასხვა წარსაწმელს. ერთ დღეს გადაიღო ერთი ხუთი კადრი და მერე გვიგდებს ხოლმე რაღაცეებს. პამპერსებით ყველგან ჩაგიდე ფოტო. კი. ნინა, შენც ახალი რძალი ხარ? მე? თან კარგად ვგვი. ბეჟო. ეს რა არის? ნინას ეს მე რომ გამოვაცხო სახელდაფერა. მე აღარია მწვანე. ნინა საღოლ მაგარია. წყალი დაადგინეთ ახლა რა დღეში ხარ? არა, სხველი ჩაი არ მოყვება? მოდის მოსწონე. მერე სასმელებზე გავარდი. ან უკვე მოდიოდი და ამზადებდი. ცივა ხო? მოიწერა ნიკუშო? რაც შეიძლება ჩემ წასვლას გაუმარჯოს და არაფერი არ დაიჯეროთ, რასაც ეს ამბობს, ეგრე არ არის. არაფერი არ გვჯერა. ხო და მიჭირს რა რა ვქნა ეხლა ორი შვილი მყავს და უნდა გავზარდო და რო წამოვზრდი მერე უკვე ლიკა შენ პირდა რომ 18-ის რო გახდება. რო წამოვზრდი მერე მესამე იქნება, ასე რომ რაღაცა უნდა მოიფიქრო. 18-ის რო გახდება, სადაც ვიარო თუ ახლა მეტი რა გვქრა? რამდენი? 18. კარგად იყავით. მაგრამ ანუ ეგრე არ არის რა, როგორც ამბობს და ძალიან გამიხარდა თქვენი ყველასი ერთად ნახვა და სხვა დროს ცოტა უფრო წინასწარ გამორთხილით ხოლმე და დაგეგმილად წამოვალ ხოლმე. ეს არ გეუბნება ხოლმე როგორც არ მეუბნება ხოლმე, მარტო თვითონ მოიცადე რა იყო? მეუღლეს ჰა? გოდერძი? ლიკა, გოდერძიზე მივდივართ შემდეგ შაბათკვირას. ბაზარი არაა, გოდერძიზე წამოვალ. აქამდე შენი ქმარი გვაცხოვრებდა სიცრუეში. ნამდვილად. აი რაღაცა რამდენიმე წელი გვაცხოვრა სიცრუეში. ეხლა აიხა და ყველაფერს ფარდა. აუ ბოლი. კაკულია. ფანდები გამოგიაშკარავდა ძმა. დაამატე ჯგუფში? დაგეგმეთ ხოლმე რა, რომ მეტყვის და მე მსხოლად წამოვალ. შტურმანად. შტურმანად, შტურმანად. შტურმანად, ვაფშე ეს ოპერაცია ჩასწარებელია. აი ეს ცეცხლი უნდა გადავიტანოთ გვერდზე და აქ უნდა შევქმნათ მაყალები. არ მოიწყო. მაყალები? ერთი პორცია მოადი. მამუკ რა შვები მამუკ? აქ ანქარებს. ხო არის დაუნიავე. არის დაუქნიეს ეს ისახიან და ერთ-ერთი ჩემი წოყის ის დაუქნიავე. დაუქნიავე. ანუ ორივე სიტყვაზე. ამ შემთხვევაში აქ ანქარებს. აქ ანქარებს. აბა რას ჯერას იზავ? მაგას ქანქარიც არ ქვია ბიჭო. რამდენზე აყენებ ბრატ? ორიდან ორზე. უეჭველი ორიდან ორზე უნდა 03-ზე იყო და. საბურავების დასაბერი კომპრესორი. შორიდან მოწყენილი და მომეჩვენე და სწორად მოგეჩვენე. გულმა გამომიწია რომ სწორად მოგეჩვენე, სწორად. სწორად? ესე იგი მხედველობა კარგი მაქვს. ხო და გულმა გამომიწია რომ უნდა გაგამხიარულო ეხლა. არ გამოვა მაი ამბავი. როგორ არ გამოვა? გამოვა და მერე როგორ? ჩემო ძმაკაცო. ნახე როგორ გაუმზადებია ყველაფერი. შეხედე, ჩაწიკწიკებული აქვს ყველაფერი. ტყუილა კი არ ქვია ამ კაცს ჩვენი მამა მარჩენალი. თევზი გაარჩიე. ესე ვერო ახსენი და ახლიდან დააფარე რა. მაინც მოკიდა ხელი. ეს არის ყავა კეცზე. ყავა კეცზე. ხალხო მეგობრებო, აიტაცე თუ გემრიელესია. რა არის? მოვდივარ. ყავა კეცზე, ყველაფერი გვაქვს კეცზე დღეს. უნდა გენახა როგორ დაასკე. ნახე, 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 ნახე. ხოხ. ეს მეგრულად მომივიდა, ხო, ხოხ. ხოხ. შიგნით დევს მეგობრებო სოკო. აქ არის სოკო ახლიდან. მეგობრებო, აგერ იწובה სოკო სხვადასხვა სანელებლებით და თვითონ შეფიც შიგნით არის ჩამხტარი. რა არის? და ბირჯა აქეთ გადმოვიტანე. მე მგონი ამ სოკოს შემოუსხდეთ ჯობია. დააყარე მერე. ნინა რამე მხიარული ჩართე რა. ეხლა ხოხ. ნუ ცოტა ნაცრიანია, მაგრამ არა. ხოხ, რაღაცა მაგარია რა. ხელი არ გეწვით ბიჭო, რანაირი ან პირი არ გეწვის, ან ხელი არ გეწვის, რანაირად ჭამ. აუ! არა ბიჭო, გაქრა რა ტიპი აშკარად გაქრა. სად წავიდა? არ ვიცი. მოიქნიავე. არა ძმაო, მე ეგეთი ტიპი, აი კინოებში მაქვს ნანახი, აბადი რა, ეს იქაური მღვდელი ხო აზრ ხარ? აი ესე რო დადიან ხოლმე, ხო? ხელი რო აქვს გაყრილი კინოებში. ხრებზე ის ჩუქურთმები ქონდა? არა, შეჩემა შავი ისეც ვარ, ჩეპჩიკით თავზე, ესე კაპიშონი ეხურა თავზე. აი ესე, იმენა ესე ტიპი იყო რა. არ ვიცი რა იყო, არ ვიცი, მართლა არ ვიცი რა იყო. იეზუიტების ორდენიდან იქნებოდა ეგ. კარდინალის მოადგილე იყო. ეგ შუა საუკუნეებში იყვნენ კაცო. სადაზვერვო საქმიანობას ეწეოდნენ. მე გეტყვი ახლა რაც ხდება. ორდენი იყო ძმაო, რო იცოდე. იეზუიტები. ეგ იქნებოდა უეჭველი. სამეგრელოში ასი მტირმა ჩამოართვეს. შენთან მოვიდა, შენთან. ურია მოვიდა. არა, ურია ებრაელი მაგას არ ჩაიცვალა. ამას კოჭებში ეხსნეოდა, რაც გაიზრდებოდა და დაადგა. და შუბლზე აკოჭა. იმის მერე აღარ გავიზარდე შეჩემა. მანამდე ვიზრდებოდი მანამდე და. აუ რა მედიგავ შენ რა ბაყაყს ყოცნია და პრინცად გადაიქცევია ხოლმე. გაყოცნეს და ვეღარ გაიქცევ. ჩაგეთვალა მე. მაგარი მეტოფკეა ძმაო. ამასთან არ უნდა მოხვე არა. ამედი ისევ სოკო ვჭამ. აქ არ არის. აა გავიხიდე შორს არის. კაი, აბა დავიწყოთ გადახტომები. პირველი ვინ? მიდი. მოიცა კეცში არ ჩამიხტი აქ არა. აუ უნდა მანე არ ვიურვო ცოტა დამიჭირ. ბატონი აი. აი იქ დაიბადა მანდედან აი ეს გამო ნიკო გამო გამო. სულ. ნიკო, შენი ჯერია. აჰა, გამაიტროსა ყველაფერი. მოდი, ჩემი სიხარული, მოდი, გენო. აი, შიგნით არ ჩახტე, ნინო. მოდი. გაგახარო, გაგახარო. ვისი ჯერია? მიდი დავით! დავით, აღარ გაგივარდი. სიგარეტი. შემდეგი. დავიშალეთ. წავედით სახლებისკენ.